სერგო ჩიხლაძე, სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი გვიერთდება. ბატონო სერგო, საღამო მშვიდობის, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. შვიდწლიანი პაუზის შემდეგ გიორგი ვაშაძემ ისევ გადაწყვიტა ნაციონალური მოძრაობის რიგებში დაბრუნება. რატომ გადაიდგა ეს ნაბიჯი მითუმეტეს იმ განცხადებების შემდეგ, რომლებიც ჩვენ გვახსოვს არც თუ შორეულ წარსულში, როდესაც გიორგი ვაშაძე 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ნებისმიერი ფორმით ნაციონალური მოძრაობასთან თანამშრომლობას კატეგორიულად გამორიცხავდა. რა შეიცვალა ამ ორ წელში? ბატონო, ამ ორ წელში ნამდვილად ბევრი რამე შეიცვალა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის საზარელი ომი უკრაინაში, რომელიც რუსეთმა წამოიწყო. საქართველო დადგა ფაქტიურად გარუსების საფრთხის ქვეშ, რუსული გავლენები იზრდება და დღეს თუ ადრე საუბრობდით სულ ხელისუფლებაზე, კორუმპირებულზე, უნიათოზე, რომელიც რეფორმებს არ ატარებს, დასავლეთთან არ გვაახლოვებს, ეხლა საუბრობთ ხელისუფლებაზე, რომელიც არუსებს საქართველოს. აქედან გამომდინარე, ეს არის მოცემულობა, რომელიც გვაქვს და შესაბამისად ეს მოცემულობა მოითხოვს სხვა ქმედებებს, სხვანაირ დაჯგუფებას ოპოზიციურ ველზე. ეს ერთი. მეორე, თქვენ ახსენეთ განცხადებები და ასე შემდეგ, ხო, მაშინ სხვადასხვა პოლიტიკური, როგორც სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტი ვიღებდით მონაწილეობას არჩევნებში და ეს თავისთავად გულისხმობს გარკვეულ კონკურენციას. თუმცა იგივე თუ ავიღებთ იქიდან 2020-21 წლიდან მოყოლებული, თქვენ აი ამ ორი წლის განმავლობაში ვერ ნახავთ ვერცეთ განცხადებას, ვერცეთ პოზიციას, სადაც ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელი და ნაციონალური მოძრაობა განსხვავებულ, ასე ვთქვათ, პოზიციებზე ვდგებათ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ მიმდინარე პროცესებზე. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სისტემის პატიმარი არის, პოლიტპატიმარი არის მიხეილ სააკაშვილი და ამ ხრივაც მიხეილ სააკაშვილის პატიმრობის შემდეგ ასევე თქვენ ვერ ნახავთ განსხვავებულ აცდენილ პოზიციებს, გნებავთ მის პატიმრობაზე, გნებავთ მის ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მოცემულობები არის დღეს, ეს მნიშვნელოვანი მოცემულობები შეიცვალა და რა თქმა უნდა ეს ახლა იდეური თანხვედრა ბევრ საკითხებში, მათ შორის საგარეო საკითხებში, მანამდეც იყო და ახლაც არსებობს, ხო? და ამან გადაგვაწყვეტინა ხელისუფლების გარდა ოპოზიციის ნაწილის ფიქრობს, რომ თქვენ ეს ნაბიჯი გადაგადგმევინათ საარჩევნო ბარიერის გადალახვის შიშმა. არ დავეთანხმები ამას, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არის, ჩვენ რა დავარქვით, ხო, უბრალოდ რა დავარქვით და ესე კარგად, ასე ვთქვათ, გაჯდა სახელი, ხო, გამარჯვების პლატფორმა, გამარჯვების ფორმულა, ხო? რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვინდა გამარჯვება, ჩვენ გვინდა პირველ ადგილზე გასვლა, ჩვენ გვინდა რუსული რეჟიმის დამარცხება, ხო? და ამიტომ აქ საუბარი არ არის რაღაც ბარიერის გადალახვაზე, რომ ეხა სტრატეგია აღმაშენებლის 4 დეპუტატი ყავდა, ეხა 5 გაიყვანოს, ამაზე არ არის, ხო? არ არის, აი ჩემი პირადი ინტერესი გიორგი ვაშაძის ხობის არ არის, ხო, ესეც ისედაც არის გიორგი ვაშაძე პარლამენტის წევრი, ხო? ხო და არ არის ეს მოცემულობა და ეხა სხვა ოპოზიციურ პარტიებზე მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხო, პირიქით ჩვენ, ხო, განსხვავებით ყველასაგან, არავის თავს არ ვესხმით, ვამბობთ, რომ კი, ეს არის მოცემულობა, ხო, შემდგარი ფაქტია, ყველაზე დიდი ოპოზიციური გაერთიანება არის, ხო, ველზე, პროდასავლური ოპოზიციის ველზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მივესალმებით და პირიქით კარგია, პრაგმატულად კარგია, თუ სხვა ოპოზიციური პარტიებიც გაძლიერდებიან, ან ერთგულ პლატფორმას შექმნიან. იქ ჩვენ გვჭირდება გაცილებით ბევრი ხმა ქართულ ბოლო საპარლამენტო არჩევნებზე. 10%-ით მეტი კი არა, 20-30%-ით. ბოლო საპარლამენტო არჩევნებზე ის რო თქვენი შედეგი იყო ხმების 3.15%, თვითმმართველობის არჩევნებზე შედეგი გაუარეს და 1.34% მიიღეთ. სწორედ ამ შედეგების და მოვლენების ასეთი განვითარების შემდეგ გაჩნდა და გაძლიერდა უფრო კითხვები. ანუ პირდაპირ კითხავთ, მარტო მონაწილეობის შემთხვევაში თქვენ გადალახავდით 5%-იან ბარიერს? მარტო მონაწილეობის შემთხვევაში ხა მე ვერ გეტყვით, ხო? ეხა თქვენი ცეკითხვას მისვამთ, რომ ხო, აი ხა მე ვერც ჯიხის თემას დავიწყებ, რომ კი, ახლა 10%-ს ავიღებდით, ანუ 4-ს ან 5-ს, იმიტომ რომ არჩევნები არის 1 წლის მერე და უცებ 14 თვის მერე, ხო? საარჩევნო პროცესი ოფიციალურად იწყება ოქტომბრის ბოლოს, ხო, არჩევნები აგვისტოს ბოლოს, ხო? ეხა წინასწარ მე როგორ გითხრათ,
რამდენ პროცენტ შედეგს ვაჩვენებთ, ხო? მესმის აი თქვენაც მიყავთ. თქვენ ისიც მესმის ეს პროცენტების манипуლირება, მაგრამ პროდასავლურ ოპოზიციურ ველზე, ხო, ნაციონალურ მოძრაობას თუ არ ჩავთვლით, პირველ რიგებში არის სტრატეგია აღმაშენებელი და ეხა ამით არანაირად არ დაუმცირდებით ჩვენ და არც იმით დაუმცირდები ხა, როდესაც ვინმე გვახსენებს, რომ 3% აიღეთ. ჯერ ესეთიც გავითვალისწინოთ, როგორი არჩევნები იყო. კაცმა არ იცის 3.14 მიასედი იყო თუ 3.9 მიასედი თუ 4.2 მიათედი, ხო? ეს ერთი. მეორე, დამისახელეთ თქვენ პარტია, რომელიც დაარსდა ივლისში და ოქტომბერში სამ თვეში დადო ასეთი შედეგი, აი ესეთი რთული და პირდაპირ თქვა გაყალბებული არჩევნების დროს. ამიტომ პირიქით, ეს იყო კარგი შედეგი, ეს იყო ჩვენი აქტიური მუშაობის შედეგი. ახლა რაც შეეხება 21 წლის არჩევნებს, 21 წლის არჩევნების შედეგი დიდწილად განპირობებული იყო იმ ქმედებებით, რაც ქართულმა ოცნებამ განახორციელა შამიშელის დოკუმენტის გადახევის და გასვლის ანულირების შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მთავარი მონაწილე და მთავარი, ასე ვთქვათ, როგორც ინგლისურად თქვენ დილმეიკერები, ხო, რომლებიც ამ შეთანხმების მომხრეები იყვნენ და ამის პროპაგანდას ახდენენ და დაიდო ეს ხელშეკრულება, უფრო არა იმიტომ, რომ ქართულ ოცნებას ენდოვინმე, არამედ შარლ მიშელ ფუენდეთ, ვთქვათ, ევროკავშირის ევროსაბჭოს პრეზიდენტს, ხო, შეერთებულ შტატებს და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ეს დოკუმენტი გაუქმდა, ამას მოყვა ჩვენი ამომრჩევლის, ხო, მე სხვა ოპოზიციურ ამომრჩევლზე არ ვამბობ, ხო, იქაც ასე იყო, მაგრამ მე ჩვენ სტრატეგია ამომრჩევლის ამომრჩევლზე ვამბობ. ჩვენი, ასე ვთქვათ, გაწმილება, რომ თუ ესე იგი ასეთი აქტიურები იყავით, თავზე გადაგახიეს, შემდეგ შედეგი არ დადგა, ხო, ამან გამოიწვია ის, რომ კი ის შედეგები, ანუ ჩვენ ვიზარალეთ სამწუხარო და ეს ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან შეიძლება ვამბობთ, რომ მათ ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური ფასი მაგრამ ამ შეთანხმებას თავიდანვე არ შეუერთდა ნაციონალური მოძრაობა, რომელთანაც თქვენ ახლა თანამშრომლობა გადაწყვეტთ. ბატონო სერგო, იცით რა მაინტერესებს? გავიგე, ხო. იქნება თუ არა პრემიერობის კანდიდატი გიორგი ვაშაძე, ანუ არის თუ არა ერთ-ერთი კანდიდატად, ერთ განიხილება თუ არა ერთ-ერთი კანდიდატად სწორედ თქვენი პარტიის ლიდერი, იმიტომ რომ თინა ბოკუჩავამაც და არ გამორიცხა და ყოველ შემთხვევაში არც ის უარყია, რომ ვაშაძე კანდიდატი პრემიერობის კანდიდატად არ განიხილება. ამ თემაზე, ანუ იდეის დონეზე განიხილება ეს საკითხი, მესმის რომ ჯერ კონსულტაციები არ მიმდინარეობს. არა, არ მიმდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენთვის თავი რა არის, რომ ვინ რა პოზიციაზე იქნება, კი არა. პირველ რიგში გეტყვით და გიდასტურებთ, რომ მე ვფიქრობ და ჩვენი გუნდი და მათ შორის ახლა უკვე პლატფორმაც და ნაციონალურ მოძრაობებს ასე ფიქრობენ, რომ არჩევნებამდე რაღაც პერიოდში, როგორც ეს არის განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებში, ადამიანებმა უნდა იცოდნენ, ხო, ვინ რისი, ასე ვინ რაზე იქნება პასუხისმგებელი, ვინ იქნება რომელიმე დარგის, ასე თუ რომელი რომ ვინ რა დარგს ჩაიბარებს, ვინ რა რეფორმაზე იქნება პასუხისმგებელი, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, მათ შორის საკვანძო მიმართულების ხელმძღვანელები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვა შორის, იმიტომაც რომ აი ქართული ოცნების პროპაგანდა რა ვიღაცეებით აშინებენ ადამიანებს და ამ შემთხვევაში, ამიტომ ადამიანებს დობა უნდა ქონდეთ, უნდა ქონდეთ დობა, რომ აი ამ პოზიციაზე არის ადამიანი, რომელსაც რაღაცა გაუკეთებია, მისი დაპირებები არის ესა და ეს, ხო, რაღაცა როგორი წარსული აქვს, აქ რა გაუკეთებია ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, რა რეპუტაციით სარგებლობს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია. ოღონდ ეს ხდება არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე, ხო? ეს ხო არ ხდება არჩევნებამდე თოთ. მაგრამ იდეის დონეზე განიხილება ესა. რამდენიმე თვით ადრე გულისხმობს შემდეგ. შემდეგ გეტყვით, არ გავრუბივარ მაგ საკითხს. უბრალოდ აი საკითხი რეალურად დადგება შემდეგი წლის ივლის-აგვისტოში, ხო, ოქტომბერში თუ გვაქვს არჩევნები. ანუ ეხლა ხო ივლისი, ანუ 13 ან 12 თვის მერე, ახლა 13 თვის მერე რა დადგება, ხო, მანამდე სტადიებია გასავლელი, ხო, სხვადასხვა საფეხურები. ამიტომ რატომ დავიფიქროთ ამაზე წინსწრებით? რაც შეეხება განხილვას, პრინციპზე ვართ შეთანხმებული, რომ ეს პროცესი, როგორც იქნება პრემიერ-მინისტრის კანდიდატობა პოტენციური თუ რაღაცა საკვანძო პოზიციებზე ჭდილოვანი კაბინეტი და ასე შემდეგ, ეს საზოგადოებას წარედგინება გამჭირვალე წესით. ეს იქნება დაფუძნებული რეიტინგებზე, სოციოლოგიურ კვლევაზე. ეს შეიძლება იყოს პრაიმერისის ტიპის, ხო, ჩვენს ამომრჩევლებში, აი პლატფორმის მხარდამჭერებში, როდესაც კვლევებს ჩავატარებთ, ამაზე დაფუძნებული. შეიძლება იყოს ონლაინ არჩევნები, ანუ ჩართულობით და არა ის, რომ ვიღაცა ერთმა, ორმა, სამმა ჩათვალა საჭიროთ. გიორგი მარგველაშვილის ჩართვაც არის ამ გეგმებში.
გიორგი მარგველაშვილი ვაშაძეც არის წარმატებული ადამიანი და ისიც ხო ერთ-ერთი კანდიდატი იქნება ეხა ხო რა ვიცი ეხა ყველა ადამიანს აქვს თავისი ასე ვთქვათ ჯანსაღი პოზიცია ამბიცია რაღაცის კეთება უნდა ამ ქვეყნისთვის მაგრამ თუ იქნება იგივე ეს კვლევები სოციოლოგია რეიტინგები არჩევნები რომელიც ჩატარდება ხო და ღია იქნება თუ იმე სხვა კანდიდატს დაასახელებს სხვა იქნება თუ გიორგის დაასახელებენ გიორგი იქნება თუ სხვა სხვას ანუ ეს არის შემდეგ ანუ პრინციპზე ვარ შეთანხმებული გასაგებია გიორგი მარგველაშვილის შემოერთებაც არის პლატფორმის გეგმებში პლატფორმის გეგმებში ახლა გიორგი მარგველაშვილთან კონკრეტულად რაღაცა ოფიციალური მოლაპარაკებები ამ წუთას არ მიმდინარეობს, მაგრამ მოგახსენებთ ჩემ პოზიციას, რომ გიორგი მარგველაშვილი არის ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი. გიორგი მარგველაშვილი არის საკმაოდ წონადი პოლიტიკოსი. მას აქვს საკმაოდ კარგი კონტაქტები საზღვარგარეთაც, ხო, ქვეყნის შიგნითაც, ხო. არცეთ ასე ვთქვათ, რაღაცა კორუფციულ სკანდალში, რაღაცაში ის პრეზიდენტობის პერიოდში არ გახოულა, ხო, საკმაოდ სუფთა წარსულის ადამიანია და მე ფიქრობ, რომ ასეთი პლატფორმისთვის, ნებისმიერი ოპოზიციური პლატფორმისთვის ის იქნებოდა ღირებული, ასე ვთქვათ, ფიგურა. ოღონდ არ მიმდინარეობს ამაზე ლაპარაკი, ჩვენ დავაანონსეთ, რომ შემოდგომიდან მოყოლებული, ხო? თქვენ ნახავთ სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც შემოუერთდებიან. ვინ იქნებიან ბატონ სერგო, ოპოზიციის დანარჩენი ნაწილი, მაგალითად ლელოს, აქვს ცალკე ფიქრობის ცენტრის შექმნის იდეა. იგივე დროაც ფიქრობს, რომ ცალკე ალიანსი უნდა შეიქმნას. აქედან გამომდინარე, ვის გულისხმობთ მომავალ პოლიტიკურ პარტნიორებს შორის? ანუ ვინ იქნებიან? პოლიტიკური ძალები იქნებიან, თუ თქვა საზოგადოების წარმომადგენლები? საზოგადოების წევრებზე გეუბნებით, მე გეუბნებით ინდივიდუალურ პირებზე, პოლიტიკოსებზე, შეიძლება ადრე იყვნენ პარტიებში, ახლა აღარ არიან. საზოგადოებისთვის ცნობილ სახეებზე, საზოგადოებრივად და პოლიტიკურად აქტიურ ადამიანებზე, მაღალი დონის პროფესიონალებზე, ხო? უბრალოდ სახელებს დაგვარებს, ეხა ნამდვილად ვერ დავასახელებ და არ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს მუშა პროცესია. პოლიტიკოსები არ იქნებიან მათ შორის? შემდეგამდე მივა არა, პოლიტიკოსები იქნებიან დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, ეხლა, მაგრამ შეიძლება ამ წუთას არ არიან სხვადასხვა პარტიის წევრები. თუ პარტიებზე მეკითხებით, პარტიებთან კონსულტაციები, თქვენ ეხლა ჩვენ ესეც არ დაგვიმალავს, შარშან სტრატეგია აღმაშენებელი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც შარშან მაისში, ხო, ჯერ კიდევ 12 თუ 13 თვის წინ დავიწყეთ ამაზე სხვადასხვა კონსულტაციები და ეს მუშა პროცესი იყო და გამოიყვეთა, ხო, ვიღაცასთან თანამშრომლობთ სხვა ფორმატში, მაგრამ საარჩევნო ფორმატში ასევე ჩვენმა კვლევებმა რაც გვიჩვენეს, ხო, ჩვენი ამ ჩევლის განწყობებმა მივედით ამ გადაწყვეტილებას. დიახ, ნახეთ, აი, ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან. ვიცით, რომ ბევრი პარტია არ არის. მე განვარცხობ, რატომ გეკითხებით? რატომ მაინც და მაინც ნაციონალურ? დიახ, ხო? დიახ, მოკლედ ძალიან ცოტა დრო გრჩება, დიახ. დავასრულებ ას კი, არა, თქვენ კითხვასაც პასუხობ და ამიტომ ბოლომდე მივიყვან, ხო? კიდევ ზედმეტ კითხვები რო, ანუ ასე წინ წავიგდოთ, ხო, დრო. და აქედან გამომდინარე, მივედით ამ გადაწყვეტილებამდე ნაციონალურ მოძრაობასთან ერთი, იმიტომ რომ ჩვენ რაც თქვი დასაწყისში, რომ ჩვენ თითქმის არანაირი თითქმის კიდე საერთოდ 10-დან არ ქონია ქვეყნის შიდა გარე მოვლენების შეფასებებში, პოზიციებში, განსაკუთრებით ბოლო. რატომ 10-დან ქონდათ იგივე ლელოსთან, რომელიც ჩალკე ალიანსის შექმნას გეგმავს, ან დროა, რომელიც ჩვენი დავასრულებ თუ შეიძლება რა რატომ არ გაკეთდა არჩევანი სხვა პოლიტიკურ ძალებზე რომლებიც ასევე ცდილობენ ცალკე ალიანსების შექმნას ახლა აზრს თუ დამასრულებინებთ მაგას უბრალოდ დავაზუსტებ თუ ყოველწუთას გამაწყვეტინეთ თუ ყოველწუთას გამაწყვეტინებთ კიდევ დროს დავკარგავ დამატებით ჩაკითხებზე გესმით და მაგას ვამბობ ზუსტად მაცავთ აი 4 წინადადებაში ვიტყვი ერთი ის რომ ეს თანხვედრა იყო მეორე ჩავატარეთ სოციოლოგიური კვლევები ხო არა მარტო საზღვარგარეთ საერთაშორისო კვლევები შიდა კვლევები ამომრჩევლის კვლევები და ჩვენი ამომრჩევლის კვლევამ გვაჩვენა ასევე ის რასაც ჩვენ ფიქრობდით და სწორი აღმოჩნდით რომ ყველაზე მეტი სიახლოვე იდეოლოგიური და ასე ვთქვათ სინერგიის ეფექტი გვაქვს ნაციონალურ მოძრაობასთან. რაც შეეხება სხვა პარტიებს, იდეოლოგიებს და ასე შემდეგ. ხო, იდეოლოგიაში აცდენა ვთქვათ იგივე ლელოსთან, დროასთან, გიჩმე თავისუფლებასთან, არა გვაქვს და სხვადასხვა ეტაპზე ძალიან კარგავ თანამშრომლობთ იგივე ევროპული ღირებულებები და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ეხლა საუბრობთ საარჩევნო კოალიციაზე და სტრატეგიაზე და აქ საარჩევნო სტრატეგიით მან მათაც ალბათ თავიანთი კვლევები ჩაატარეს და ნახეს რომ მათი თანხმედრა არ ხდება ნაციონალურ მოძრაობასთან და შესაბამისად ჩვენ ერთიანი ნომრით გავხდით ხო ბატონო სერგო კონფიგურაცია ამოირჩიეთ ერთიანი ნომრი და ერთი სიტყვა და ამიტომ აქ არაფერი ამიტომ ვამბობ რომ ჩვენი კარგი პარტნიორები არიან და ერთობლივად ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას რეჟიმის დამარცხებაში და საქართველოს რეფორმირებაში ერთიანი ნომერი იქნება ხუთიანი კიდე ვამბობ ეს წდება არჩევნებამდე რომ გამოცხადება 60 დღით ადრე ანუ აგვისტოს ბოლოს 2000
24 წლის ამ მომენტისთვის, რასაც გვაჩვენებს ჩვენ კვლევები, რეიტინგები, სოციოლოგია, ბრენდინგი, როგორი უნდა იყოს, რა სახელი უნდა ერქვას. აი გაგახსენებთ მაგალითად 2018 წელს იყო გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია, ხო? შეიძლება რაღაცა გვიჩვენოს ჩვენ მაშინდელმა მდგომარეობამ ზაფხულის გაისად, რომ იქნება რომ აი ჯობია დავარქვათ რაღაცა პირობითად ვამბობ ასეთი სახელი, ან სხვანაირი სახელი. და ასე რომ ეს მომენტი დადგება, ამაზე ვიმსჯელებთ, ამაზე გვექნება კვლევები, ამაზე გვექნება ჩვენი, თუმცა ისიც არ იქნება თქვენთვის პრობლემა, რომ თქვა იგივე ნაციონალური მოძრაობის სახელით მიიღოთ მონაწილეობა, ხო? სახელზე მე დიდი ალბათობით ვფიქრობ, რომ ეს იქნება გამაერთიანებელი სახელი, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა პლატფორმა, უნდა იყოს შემკვრელი დიდი სახელი, მაგრამ არც ამაზე პირდაპირ გეტყვით, არა მაქვს არც ნომერზე პრობლემა, არც სახელზე პრობლემა, არაფერზე, იმიტომ რომ ეს სტრატეგია აღმაშენებელი ჩება, სტრატეგია აღმაშენებელი ახალი პლატფორმა, როდესაც შეიქმნება, ეს ახალი იქნება სტრატეგიისთვისაც, ნაციონალური მოძრაობისთვის და თურმე სხვა პარტია გადაწყვეტს მერე იმისთვისაც, ხო? და მთავარი არის გამარჯვება. ანუ ჩვენ ვამბობთ რუსული რეჟიმი უნდა დაავამარცხოთ, რუსეთი უნდა დაავამარცხოთ, არ გავრცელებთ. ბოლო შეკითხვა, ბატონო სერგო, დიახ, დაგვეწურება, ბატონო. და ამის ფონზე ეხლა რა, არა, იცი რა, ხუთიანი თუ იქნება, არ მინდა, ერთიანი თუ მინდა იქნება, არ მინდა, რვიანი თუ იქნება, მაშინ მინდა და ასე შემდეგ. ეს ამ ეტაპზე არასერიოზულია. და ბოლოს, ბატონო სერგო, დიახ, იქნება იმ მომენტისთვის იმ გაწყვეტილებას მივიღებთ. ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობამ თქვენ დაგაკარგინეთ არც თუ შორეულ წარსულში თქვენი პოლიტიკური პარტნიორები გირჩი, ზურა ჯაფარიძის და დრო სახით, რომელთათვის წითელი ხაზია ნაციონალურ მოძრაობასთან წინასაარჩევნო ერთობის შექმნა და ისინი ცალკე ალიანსების შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ ნაციონალურ მოძრაობას მიღმა. შესაბამისად, თუ გავისწორებთ, თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტორს, რომ თქვა 2021 წლის არჩევნებზე თქვენ შექმნით მესამე პოლიტიკური მესამე ძალა, შემდეგ გადაწყვეტეთ პარტნიორობა გირჩთან და დროასთან და ეს ალიანსი არც თუ ისე დიდი ხნის წინ შექმნილი ალიანსი მალევე დაიშალა. რამდენად მყარი იქნება გამარჯვების პლატფორმა მას თქვენი მონაწილეობით? ანუ ხომ არ იქნება ეს მხოლოდ არც საარჩევნო ერთობა, რომელიც არჩევნების შემდეგ ისევ დაიშლება და რამდენად თანმიმდევრულია ზოგადად თქვენი მხრიდან აი ასეთი ნაბიჯების გადადგმა? პირველ რიგში შეფას, ანუ კითხვაშივე არ დაგეთანხმებით, რომ აი შეიქმნა და დაიშალა. ჩვენ თავიდანვე, მე მგონი და მათ შორის თქვენ ეთერებში ხშირად, ხო, ყოველას ჩვენს გიჩსაც, გიჩმე თავისუფლებას, დროასაც, ხო, ყოველას ყოველამ თქვით, რომ ეს არ იყო წინასაარჩევნო, მათ შორის თქვენი კითხვებიც იყო ხშირად, არის ეს წინასაარჩევნო? რაზე ჩვენ ვამბობდით, რომ არა, ეს იყო ერთობა გარკვეული მიზნებისთვის, ხო? მიზანი იყო და ჩავატარეთ ძალიან კარგად, მე მგონი გახსოვთ 24 თებერვლის სოლიდარობის ძალიან დიდი მასშტაბური აქცია, ხო, რამაც ძალიან დიდი პლუსები მოგვიტანა საერთაშორისო არენაზე და როიძახიან, რომ აი საქართველოს მოსახლეობა ერთგულია უკრაინის ევროპული ღირებულებების, მათ შორის ჩვენ შევიტანეთ ამაში წვლილი. საერთაშორისო ველზე ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ჩავატარეთ. ამიტომ ეს ერთობლივი მუშაობა ძალიან წარმატებული იყო და სამივე თანხმდებით ამაზე. უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, საარჩევნო ეს არისო, ამიტომ არც დაშლილა არაფერი საარჩევნოთ, ხო? საარჩევნოთ თქვი რომ ვიფიქრებდით, როგორ ჯობდა. ჩვენც ვიფიქრეთ, კვლევები ჩავატარეთ ჩვენც მათაც და ასეთი კონფიგურაცია დაალაგდა, რომ ჩვენთვის უფრო მისაღებია და გამარჯვებისთვის ხმების სინერგიისთვის ეს მოცემულობა. ისინი აირჩევენ თავის მოცემულობას. ამიტომ ვამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათაც სწორი ნაბიჯი გადადგან, სწორი კონფიგურაცია შექმნან, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები არიან ახლაც არჩევნებამდეც და არჩევნების მერეც კოალიციურ მთავრობაში ძალიან ბევრი რეფორმა მათთან ერთად იქნება ჩასატარებელი. ამიტომ ეს თანამშრომლობა გრძელდება და მთავარია, რომ ოპოზიციური ფრონტი გაძლიერდეს სხვადასხვა ასე თქვით ცენტრების თუ მიზიდულობის ცენტრების სახით. სერგო ჩიხლაძე, სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა გადაცემა დღის თემის შეკითხვებს.